Circulul teoriei mai tare este mișneuri, interesele teoriei da mai mult subordonate teoriei. Efti, însă chiar mai mult, interesele teoriei s-au mutat tavaria, nu gavarșii, atest, anu cărzva, sajaro samartali, unda vițude, tu romeli, anu rai interesi tari, se s-a dat mai mult anu cum de sări, vici interesele de asta, ina planzerte, urta, cărzva interesa tu, sajaro interesele mi de asta. Meorian Popsro, Meorian Popsro, Sajaro, Sanatul, Tamakasetevilia, Utier, Utier, Tamakasetevilia, Teorie, Mașina, Tamakasetevilia, Atesirgev, Tamakasetevilia, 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 Da, chiar nu ați zis că ați mai încercat să își mișcă lovani. Am și eu fost pilot la zecul de pisamis și am și spălat zecul martin, te va arăta. Să vă spun că e să ariș materialul să vadă de ruși în as, pentru că ai să-și rog să se urute. Am luat și am o iazreba. Interesul țin la plaze, am o să vă zic de stat, vă la parac. Odie se spune. Rașit Gomare Ops, mod comnada, Rașit Gomare Ops, juridiul interes. Ან ლაპარაკი გვაქვს ჩვენ კერძო სამართლებრივ ურთიერთობაზე როგორც ორ ან რამდენიმე შორის არსებულ სამოქალაქო სამართლებრივ ურთიერთობაზე, რომელიც ორიენტირებულია მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულად ან ლოკალური საკითხის გადაწყვეტისთვის, რომელიც ჩვენ შორის არის წარმოშობილი, თუ ეს არის რაღაცა ისეთი ზოგადი რეგულირება სახელმწიფოს მიერ დადგენილი წესი, რომლითაც წესრიგდება ბავშვათა ისეთი ტიპის ურთიერთობები და საკითხები, როგორიც არის საჯარო წესი. Როდესაც საუბარი გვაქვს დაუშვათ ისეთი ტიპის სამართლებრივ ურთიერთობებზე, სადაც სახელმწიფო ადგენს სავალდებულო დაცვის კრიტერიუმებს ან სავალდებულო ქცევის კრიტერიუმებს მეორე მხარისთვის. Ანუ ესეთი არის დაუშვათ სამართლებრივი ურთიერთობა და რაც კრიტერია, რომ რაღაცა თუ მოიპარავს, თქვათ ეს არის დანაშაული დაახლოებით, კოშირი, თემაშეთვის დაჯადი ქმედება. Ანუ გამიჯუნა ამისი ზოგადად ხდება მატერიალური სამართლებრივი შინაარსიდან გამომდინარე თვითონ სამართლებრივი ურთიერთობა. Ანუ რომელ კონკრეტულ მატერიალურ კანონს ექვემდებარება ესა თუ ის ურთიერთობა და რა წესდება ამით. Როგორც წესი, ანუ აი ერთ-ერთი კიდევ ყველაზე უფრო მარტივი კრიტერიუმი, რაც არის ხოლმე სამართალური ურთიერთობის გამიჯნის, ეს არის თვითონ ამაში მონაწილე სუბიექტები. ვინ მონაწილეობს ამ სამართალურ ურთიერთობაში? მონაწილეობენ აქ კერძო სამართლის ფიზიკური და იურიდიული პირები, თუ მონაწილეობს სახელმწიფო. Ეს არ გაიგოთ ისე, რომ სახელმწიფოს მონაწილეობა არ შეიძლება გამოვლენილი იყოს კერძო სამართლებრივ ურთიერთობაში.
უბრალოდ აქ საუბარია უკვე რა პრინციპებზე და რა წინაპირობებით ხდება მხარეებს შორის ურთიერთობა რა. ესენი არიან თანამდგომარეობაში თუ საუბარი გვაქვს რაღაცა გარკვეულ ინკვიზიციურ ურთიერთობაზე და ვერტიკალურ ურთიერთობაზე. Ანუ გავუშვათ, თქვენ მე გავიგეთ ადმინისტრაციულ და სამოქალაქო საპროცესო სამართალს. და იქ ნახავთ, რომ სამოქალაქო პროცესში გავუშვათ, საუბარი გაქვთ აბსოლუტურად ყოველთვის მაქსიმალურ თავისუფლებაზე, შეჯიბრებითობის პრინციპებზე, დისპოზიციურობის პრინციპებზე და ასე შემდეგ. ანუ სადაც ხარები თვითონ განსაზღვრავენ თავიანთ ურთიერთობაში და თავიანთ ურთიერთობას არეგულირებენ და ასე შემდეგ და სასამართლოს ჩარევის დოზა ამ ურთიერთობაში არის მინიმალური. Magra, odes, la barak, ca administrația USA, martle, brutirto, baze, procesul este plasat. Ic, atunci când am ocupat deosebit dispoziția, robiți principii, anu, aminda, robiți rasa, putnit, minda, ocupat deosebit hanastro, robiți principii, ic, magra, am și eu ceva și ic, sota, ocupat deosebit, s-a samat fost inquiziții, robiți. Anu, rați, m-aș fi știut, s-a samat fost sacutari inițiativi, dar ic, pe am fost la oligurios, dar oligurios, dar oligurios, dar oligurios, dar oligurios, dar oligurios, dar oligurios, ანუ რეგულირება ჩარევის დონე ODS სადამდე შედის სახელმწიფო რაღაცა კონკრეტული ერთეულის პროცესის მიმართ. ანუ კერძო სამართალში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძირითადი პრინციპი რაც გასდევს ყოველთვის, ეს არის რომ სახელმწიფოს დროს მინიმალურად ხმა წესს იყოს. აბსოლუტურად მინიმალურად ქონდეს იმპერატორის ნორმები და იყოს რაც შეიძლება მეტი დისპოზიციური ნორმები ხარეების. ანუ შეთვითონ განსაზღვრე. თუ არ განსაზღვრო, მე მომწეს იგივე კარი. Ваши როცა საჯარო სამართლებრივი ურთიერთობებში ეგეთი რაღაც არ ხდება. აწესრიგებს ყოველთვის. რაც აგზავნი არ არის, არ ხდება და. კიდე ვიმეს ყوار ხონდა რამე შეკითხვა. აი ერთი კითხვა მოკითხე და კომენტარებია. აა მაგალითად აი ცილის წამება, სისხლის ამოცი დანაშაული არის? აგაზე გითხარით, ანუ ცილის წამება ადრე განიხილებოდა როგორც სისხლის სამართლებრივი დანაშაული. აღარ მახსოვს, მაგრამ ძველად 125 მიგოთ პროექტების სისხლის სამართლის კოდექსში. შემდგომში უკვე ცილის წამება, როგორც შეიძლება სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ცნება მოიხსნა და კოდექსის სისხლის სამართლის აღარ აწესრიგებს, მაგრამ სწორედ სისხლის სამართლებრივად დაჯა ხედებას და შესაბამისად კონკრეტული პირი ასულს აგებს სამოქალაქო სამართლებრივი წესს. მეთვალყურე მოგვიტარგენები პირობებით არასწორი ინფორმაციის საჯარო გავრცელებისთვის. Ანუ მორალური ძალების მარტივად ვთქვა. Ანუ აი ვთქვათ ადრე როცა ეს სისხლის სამართლის დანაშაული რო იყო, ვთქვათ რომ გაერთიანებინა სხვაზე ისეთი რაღაცები, ანუ ცილი რო ეწამა რა. აი ეს ხო წესით სამოქალაქო სამართლით უნდა მოგორდეს, მაგრამ როცა უკვე გადადის ამ სისხლის სამართლის დანაშაულში, შეიძლება რომ ვთქვათ გადაიზარდოს აქედან სამოქალაქო სამართლიდან სისხლის სამართალში. გადაიზარდოს რას ნიშნავს? ორივე აწესრიგებდა, ანუ იყო სისხლის სამართლებრივი ქმედებას და იყო სამოქალაქო სამართლებრივი. ანუ არსებობდა ესეთი ცნება ადრეც, ანუ ძალიან ბევრი რაღაცა ვერ შეცვლი რა. ადრე არსებობდა ესეთი დაუშვათ სამოქალაქო სარჩელი სისხლის სამართლის საქმეში. როდესაც სისხლის სამართლის საქმე მიმდინარეობდა, შეიძლება ჰქონდა სამოქალაქო სამართლებრივი სარჩელის აღწვის შესაძლებლობა, ალბათ თვითონ იმ საქმეში და სისხლის სამართლის საქმესთან ერთად განიხილებოდა ასევე სამოქალაქო სამართლებრივი დავალებები. Pentru mare obiecte, ce s-a zdrobelia, tu s-a rogorit, ce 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 s-a ან კარგების პრაქტიკულობაზე, ან ქონების გამოთხოვაზე, ან ნახის დაკისრებაზე და მაგისთვის უკვე ცალსახამტკიცებულება არის სისხლის სამართლის საქმის განაჩენი. სასამართლო რომელიც გამოიტანა და თქვა რომ იმ კაცმა ეს დააშავა. შესაბამისად უკვე სამოქალაქო სამართლებრივი წესით დავა არის ძალიან ადვილი. ვინაიდან ხელში გიჭირავს უკვე საკუთი, რომლითაც პირი ბრალეულად არის ცნობილი ყოველ რაღაცა მოქმედების შესრულებაში და განხორციელებაში. ხეთი ძალიან ხართ უბრალოდ აღარ არ მინდა ხა ცოტა შორს წავიდო, წავიყვას პროცესუალურ მომენტებზე საუბარი, მაგრამ ერთი კიდევ რაცა აქ ამას. ხშირად არის ხოლმე ისე, რომ პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს ეს დავა. ანუ მაგალითად, რატო ხდება ესე? სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ჩაიწერა ესეთი რაღაცა, რომ სასამართლო განაჩენი სისხლის სამართლის საქმეზე, რომელიც გამოდის, შედის ძალაში გამოქვეყნების თანა. ანუ როცა სასამართლო გამოუცხადებს. იმის მიუხედავად, მე საჩივრდება თუ არ საჩივრდება.
ხდები? Anu zogada, samo ca la cosamarta, si pilul mai stația, am uitat, am gata cu tine, dar sara, gata ce vrei, bisba, dar se usbara, deci anu ne-a zis, ce sunt, deci ai cu tine, ce sunt, deci ai cu tine, gata ce vrei, stația, am uitat, am gata cu tine, sara, ca se usbe, sara, mi-a stația, si gata ce vrei, bisba, ce vrei, se va arpeva, anu ne-a zis, ce sunt. Sisci este ara. Sisci, pilul mai stația, am dat ușor, am uitat, am șen, ga, apelații supleva, da, gata ce vrei, supleva, magram, gata ce ni pleva, anu ne-a zis, ce sunt. Tevi, აქედან გამომდინარე, აქ უკვე ხარები, როგორც წესი, აღარ ელოდებიან ხოლმე სამკურნალო ინსტანციაში ასვლას, მე პირველი ინსტანციის განაჩენი უკვე და აღდგომა სამოქალაქო საქმეს. ხა ეს რამდენად სწორი არასწორი აღარი ამის განხილვა, ხა ხარ დავიწყო. ამაზე მე უკვე ცოტა როდესაც გაერკვევით პროცესზე გეტყვით ლაპარაკი გაივლით მატერიალურ სამართალსაც, აი მაგის შემდგომში უკვე შეგვეძლება შეკასება. და კიდე ერთი კითხვა. აი ესეთი რაღაცები ხდება ხოლმე, თქვათ რომ აი რომელიმე ინსტანციამ აი რო თქვას რომ თქვათ მორჩა და ეს საქმე აღარ შეიძლება რომ გადაიქცეს ფოთქო ზემო ინსტანციაში. განსახილველად რა. აი ფოთქი სამოქალაქო სამართლის საქმე რაღაცა და შეიძლება რომ თქვათ პირველი ინსტანციის სასამართლომ მითხრას რომ აღარ განიხილებო თქვათ ეს მეორე ინსტანციაში. თქვათ აღარ შეიძლება რომ მითხრას აღარ მინდა რომ განიხილო მეორე ინსტანციაში ეგეთი რაღაც არა, მაგრამ არსებობს პროცესუალური პრაქტიკული გამონაკლისები, რომელსაც გასაჩივრებას არ ექვემდებარება. ერთი ეს არის შემთხვევა, როდესაც ხარეები ხელს მოაწერენ განცხადებას იმაზე, რომ უარს აცხადებენ გასაჩივრების უფლებაზე. არის ასევე საქმეების კატეგორია, რომლებიც უბრალოდ აღარ ექვემდებარება განჯადობის თვალსაზრისით, ინსტანციის სასამართლოს, დაუშვათ 1000 ლარზე პრემიუმარი დავა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს არის უკვე კანონით დადგენილი საგამონაკლისო შემთხვევები, რომლებიც არ მიდის უბრალოდ ზემოდგომ ინსტანციაში. ახლა ის მომენტი, რომ სასამართლო განიხილა ნებისმიერი დავა და უბრალოდ ხასიათზე არ იყო და გითხრა, რომ ამას ვერ გაასაჩივრებ, ესეთი რაღაცა არ არის. ანუ ეგ უნდა იყოს, ანუ ადის გაშვება, კანონით დადგენილი განსაზღვრული შემთხვევები, არ თვითონ მხარეთა მიერ გამოხატული ნება. მოვაწერეთ ხელი იმას, რომ ჩვენ უარს აცხადებს ზემოდგომ ინსტანციაში წასვლას და გადაწყვეტილების გასაჩივრებას. ან განჩინების. Ara. Kidev ari kitkhvebi? Kitkhvebi ara. Ar, ras gadakhlebit kham tra. Samartle sistemis elementebi. Ibatun samartle sistemis elementebi. Sala samokhalak logiks sistemaze vishevzle ori situatsia. Ra. Ანუ გადავალ არსებობს. შემთხვე. ანუ როგორ აქვს სისტემა დაწყობილი? ზოგადი ნაწილი რომ სისტემა როგორ აქვს ხო ზოგადია მე? ზოგადი ნაწილი არის ეს შემდგომ უკვე მიდის კერძო მაგრამ ანუ რომლებია ეს წერტილი? დაულა. ანუ შეუძლია. ხო, მაგას ვიცი. ანუ შეიძლება ეს წიგნისგან პირველი ნაწილი და ზოგადი, შემდეგ მოდის ეს წერტო სამეთო სამართალი, ვალდერულებითი ინტელექტუალური საკუთრება. ეგ აღარ აქვს. საოჯახო სამართალი და მემკვიდრეობა. ივაზო, ინტელექტუალური საკუთრების თავი არის ამობებული სამოქალაქო კოდექსი აღარ არეგულირებს და წესდება ცალკე კანონები. ეს აღარ შეიძლება. შეიძლება ინტელექტუალური საკუთრების თავი. აა, თავი თავი არ დამომარტებია ამოვაპირეთ უბრალოდ. კარგი. ეხლა გავიაროთ და მოკლედ ეს ფიზიკურ პირებთან დაკავშირებული საკითხები. რა არის კიდე გასაუბრება თუ ეს დავაწყოთ შეკითხვებით, მაგრამ მე უკვე გავაწეროთ სხვა. ფიზიკური პირები. ვინ არიან? ადამიანები არ აქვს. ესე იგი, ჩვენ საუბარი გვაქვს რაზე? ფიზიკურ პირებთან დაკავშირებით. როგორ გითხარით, უნდა გამოვყოთ ჩვენ ორი ძირითადი ნაწილი. უფლებაუნარიანობა და ქმედებარიანობა, ხო? უფლებაუნარიანობა, ეს არის პირის უნარი, რომელიც სამოქალაქო უფლებებს და შესაბამისი ვალდებულებები
ara akat mishnoloba es khonebivia viradi ara khonebivia tu ase shende upeva unarianu ziltadi makhasiatebe nishani gvaqs iso ro tsarmoshula davadebis momentshi tsleba gardasavlebis momentshi da gvaqs gamonatvisi memkidreoba unarianu roveli tsarmoshoba chasatvis momentidan ovon realizatsia razeo damobitobot davadebis faktze tviton da upeva unarianobis chamurtmeva raime formit aris daushvebeli ქვედუნარიანობა ხო ორნაწილად ხო? კრიტერიუმები. ერთი ეს არის ასაკის მიხედვით, მეორე ჯანმრთელობის მდგომარეობის მიხედვით. ასაკის მიხედვით როგორ აღარ დაყოფილი? 0-დან 7-მდე. და არის 0-დან 7-მდე რა? დაბალებიდან 7-მდე. რახსება. სადაც ქვედუნარი 7-დან 18-მდე ნაწილობრივ ქვედუნარიანი შეზღუდვა აცაკი გითხავ? როი გითხავ რა? არა. ძევძანი. ჯანმრთელობის მიხედვით 18-დან თუ ფსიქიური აშლობა აქვს, მაშინ ჩამორთვა ხელმძღვანელობა, ანუ შეიძლება და თუ სულწლოვანია და აქვს ნარკოტიკებს ან ალკოჰოლს მოიხმარ ბოროტა და ამის უძუნე ფინანსკოლარობა საყენოსოდეს, მაშინ ხოლშიც ეს ხდება ქვეყნებში. Ანუ თუ ფსიქიური აშლობა აქვს, ქვედუნარი. და ვინ ენიშნება? მეორე. რითი განსხვავდება მეორე და ზრუნველი? მე მე ერთი წამი. ვინაცა ხო თქვი ეს უკვე რა? ერთი წამი. არ კიბატო. ეხლა მეურვეობასთან და ზრუნველობასთან დაკავშირებულია ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც მე კიდევ შევხვდები თქვენ. ეს არის წარმომადგენლობა. მე ჩვენ საკითხავთ ვეღარ წარმომადგენლობა გარიგებებში, მაგრამ მანამდე ზოგადად ეს წარმომადგენლობა რას ნიშნავს, მაგაში რომ გავერკვეთ და წარმომადგენლობითი უფლებამოსილება რა. წარმომადგენლობა არის ორი სახის. კანონის მიერ და სახელშეფულებით. ძალიან პირობით დაყოფას გეუბნებით, ეხლა მე დააგარა სამართლებრივი ცნება. ანუ კანონის მიერ საფუძველზე განხორციელებული წარმომადგენლობა და სახელშეფულებო საფუძველზე განხორციელებული წარმომადგენლობა. როცა ლაპარაკი გვაქვს კანონის მიერ და სახელშეკრულებო საფუძველზე განხორციელებულ წარმომადგენლობაზე, აქაც მოხდება ძალიან მარტივი პრინციპი, რითი მიიჩნევა ესენი ერთმანეთზე და რითი განსხვავდება. წარმოშობის საფუძველი აქვს განსხვავებული. ანუ ერთი მეურვეობა და უშუალოდ ზრუნველობა, როდესაც ამაზე გვაქვს ლაპარაკი. ეს პირები წარმოადგენენ შეზღუდულ ქვედუნარიან ან ქვედუნარო პირებს მესამე პირებთან ურთიერთობაში, ხო? იმიტომ რომ იმათ თვითონ არ აქვს საშუალება, უფლება, შესაძლებლობა და ამავდროულად დადო შესაბამისი ტიპის გარიგება. აქედან გამომდინარე, ამას რადგან რეგულირებს კანონი, ეს არის კანონის მიერ წარმომადგენლობის შეფასება და მაგალითი. როცა ლაპარაკი გვაქვს სახელშეკრულებო წარმომადგენლობაზე, სახელშეკრულებო წარმომადგენლობაში ყოველთვის ლაპარაკი გვაქვს იმაზე, რომ სულად ქვედუნარიანმა სუბიექტმა სხვას მიანიჭა უფლება, ილაპარაკოს მისი სახელით, მოდი ესე ვთქვათ. ანუ იქ საფუძველი არის ის, რომ კანონის მიერში შეზღუდულ ქვედუნარიანია პირი ან ქვედუნარობა და ამიტომ აუცილებლად სჭირდება წარმომადგენელი. სახელშეკრულებოში საუბარი გვაქვს იმაზე, რომ პირს უბრალოდ ნება აქვს და სურვილი აქვს იმისი, რომ ვიღაცა სხვა წარმოადგინოს მისი ინტერესი. შეიძლება აუცილებლად. ეს დამოკიდებულია კონკრეტულ პირს. მაგას დაუბრუნდები ცოტა ხანში. ბატონო, სახელშეკრულო ადვოკატი შეგვიძლია ვთქვათ? ბატონო. ანუ ეს არის კონფლიქტი და კი ბატონო. ეს სახელშეკრულო.
აქვს ორი განსხვავებული ურთიერთობა სახელშეკრულება არომატულის ფარგლებში. ყველაზე უფრო გავრცელებული ასე. ერთი, ეს არის პირის წარმოდგენა დავალების ხელშეკრულების საფუძველზე. ამას ჰქვია წმუნება, წმუნებულება. და მეორე, ეს არის წარმომადგენლობა საკუთრების მინდობის ხელშეკრულების საფუძველზე, ან როდესაც მინდობილობით წარმოადგენს პირის სხვას. ამათ შეიძლება განსხვავება რაში მდგომარეობს. ზოგადად, როცა ლაპარაკობ წარმომადგენლობით უფლებამოსილებაზე, ძალიან გავრცელებულია ეს პრობლემა. Da, zali am și ea cum e fi șeț globa. Arunca gelul, tu prea o slăbă. Ovel tu ești ce zeva, arunca gelul, tu prea o slăbă, dar asta spune bine document. Alta, arunca că se arasă. Anu, roța s-a fel și cu leba, arunca gelul, va zeva, da, ușa, la barabi. Automatul, la barabi, cu ac, fel și cu leba, zeb, care e cioris, da, ușa, da, de pe dat, pe dalale, mi-s fel și cu leba, romnita, spune, am avale, pe წარმოადგენოთ თქვენ ინტერესები დავუშვათ სასამართლოში. მაგრამ დავალების ხელშეკრულების არსებობა არ ადასტურებს ჩვენ წარმოადგენლობით უფლებამოსილებას. დავალების ხელშეკრულები წესდება ჩვენსა და თქვენ შორის არსებული სამართლებრივი ურთიერთობა. ეს მესამე პირისთვის არ არის. მესამე პირს ვერ დაუმტკიცო რომ მე ნამდვილად წარმოადგენ თქვენს ინტერესებს და მაქვს უფლება თქვენი ინტერესების წარმოადგენის. ამისთვის აუცილებელია ცალკე დოკუმენტი. წარმომადგენლობითი უფლებამოსილების დამადასტურებელი დოკუმენტი. ესეთი ტიპის დოკუმენტი არის ორი სახის: წმუნებულება და მინდობილობა. წმუნებულება ყოველთვის გაიცემა დავალების ხელშეკრულების საფუძველზე, მინდობილობა ყოველთვის გაიცემა საკუთრების მინდობის ხელშეკრულების საფუძველზე. წმუნებულება გაიცემა ყოველთვის დავალების ხელშეკრულების საფუძველზე. მინდობილობა საკუთრების მინდობის ხელშეკრულების საფუძველზე. როდესაც ლაპარაკობ კანონისმიერ წარმომადგენლობაზე ან დაუშვათ მეურნეობაზე, ბრუნველობაზე, ხო? ამ შემთხვევაში როგორც წესი არასრულწლოვანი შვილების კანონისმიერ წარმომადგენლობა გეუბნებიან მშობლებს. მშობლებს მინდობილობა არ ჭირდება, არც წმუნებულება არ ჭირდება. იქ უკვე თვითონ ფაქტი იმისი, რომ მშობელია, ნიშნავს იმას, რომ პირს წარმოადგენს. მაგრამ რა თქმა უნდა, გარდა იმ შემთხვევისა, თუ ჩამორთმეული არა აქვს შვილის უფლება, უარი არა აქვს გარდაცვალების უფლებაზე და ასე შემდეგ. ანუ შეულებრივ ნორმალურ მდგომარეობაზე უნდა ქვეყნას აუბრუნებს. ანუ პრობლემა რაში მდგომარეობს ხოლმე, რასაც ითხრათ, რომ ყველაზე უფრო გავრცელებულია ერთ შეცდომაში. ეს შეცდომა იმაშია, რომ ხანდახან ხელშეკრულება უჭირავს ხელში და გონიათ, რომ წარმოადგენლობის უფლებამოსილებას ადასტურებს. არ ხდება ეს, არ არსებობს ესეთი ის გამონაკლისი, როცა ხელშეკრულებით დაგვიდება პირის წარმოადგენლობა. განსხვავება, ეხლა განსხვავება კიდე ერთი მთავარი საფუძველი, რა და მნიშვნელოვანი ხაზგასასვლელი გარემოება რაც გვაქვს. სამოქალაქო სამართალში არსებობს სამართლებრივი ურთიერთობის ფიქსაციის ფორმები. ფორმა არის ორი სახის: ზეპირი და წერილობითი. წერილობითი ფორმა თავისუფლად იყოფა ორ ნაწილად: მარტივი წერილობითი ფორმა და რთული წერილობითი, ანუ იგივე სანოტარო ფორმა. მარტივი წერილობითი ფორმა გულისხმობს უბრალოდ ხელმოწერილ დოკუმენტს ქარეების მიერ, რომელსაც იმდენი ძალა აქვს ჩვეულებრივად. სანოტარო ფორმა გულისხმობს ნოტარიუსის მიერ სანოტარო მოქმედების შესრულებას, ან გარიგების დამოწმებას, ან გარიგების დადასტურებას. ანუ ერთ შემთხვევაში გვაქვს მარტო ხელმოწერები, მეორე შემთხვევაში ნოტარიუსი უკრავს ბეჭდს. მოდი ესე ვთქვა, რა უშეშა. რთული არის სანოტარო ფორმა პირადად. ეხლა როდის რომელია საჭირო? ზოგადად მარტივი წერილობითი ფორმა არის ყველაზე უფრო მასიურად გავრცელებული ფორმა. ანუ კოდექსის სავალდებულო სანოტარო წესით დამოწმებას, როგორც წესი ხელშეკრულებასთან დაკავშირებით არ ადგენს. ვაკედან გაქვს ორი გამონაკლისი. ერთი გამონაკლისი ეს არის უძრავითის დასყიდობასთან დაკავშირებული ხელშეკრულება, რომელიც ხაზს უსვა სავალდებულო არ არის ყოველთვის, მაგრამ სავალდებულოა იმ შემთხვევაში, თუ ხარეები პარეგისტრებელი ორგანოს ფარგლებს გარეთ აწერენ ხელშეკრულებას ხელს,
ანუ შემიძლია ავდგე, წავიდეთ რეესტრში მე და თქვენ მინდა ის მიდვა. საჯარო რეესტრის თანამშრომლის თანდასწრებით მოვაწეროთ ხელი, ამას სანოტარო ფორმა არ აქვს. იმიტომ რომ თვითონ რეესტრის თანამშრომელს აქ უფლება დაადასტუროს, რომ ნამდვილად ჩვენ ვართ ის პიროვნები, ვისი სახელი და გვარი წერია ხელშეკრულებაში და ვისი ხელი მოვაწეროთ. მაგრამ თუ ჩვენ უკვე ხელმოწერილი დოკუმენტი მინდა მივიტანოს და იქ ერთად არ ვივდივართ ხელის მოსაწერად, იმ უკვე აუცილებელია, რომ ვიღაცამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა თავის თავზე იმაზე, რომ ნამდვილად ამ პიროვნების იდენტიფიცირება მოხდა, ვისაც ხელი აქვს მოწერილი ხელშეკრულებაში. და მიხო რა შეგვაქვს ლაპარაკი. ამის უფლებამოსილება გააჩნია ნოტარიუსს. შესაბამისად ნოტარიუსს შეუძლია განახორციელოს ორი სხვადასხვა ტიპის მოქმედება. Ну, ბევრი აქვს, მაგრამ ჩვენთვის რაც არის საინტერესო. ეს არის ერთი, ხელმოწერის დადასტურება და მეორე, დარიგების დამოწმება. ამათ შორის განსხვავება რაში მდგომარეობს? ხელმოწერის დადასტურების დროს ნოტარიუსი პასუხისმგებლობას იღებს ერთადერთ რაღაცას. Ну, ხელი მოაწერა ნამდვილად ლევან ჯანაშიამ და უკვე თავი ვიღაცა ბერი. ანუ პიროვნების იდენტიფიკაციას ახდენს და სხვა არაფერი. გარიგების შინაარსი ამ შემთხვევაში ნოტარიუსის ინტერესის სფეროს არ წარმოადგენს. ანუ მე და თქვენ რაზე შევთანხმდით, რამე რა სწორად ჩავწერეთ, არა სწორად ჩავწერეთ და ასე შემდეგ, ამაში ნოტარიუსი არ ელევა და არ ეხება. უბრალოდ ახდენს იდენტიფიცირება ჩვენსაც და ამბობს, რომ ნამდვილად ამან და ამან მომართა და ნამდვილად ამან და ამან მოაწერა ხელი ჩემი თანდასწრებით. როცა ლაპარაკი გვაქვს დამოწმებაზე, იქ უკვე პიროვნების იდენტიფიცირებაზე არ მიდის მხოლოდ საუბარი. იქ იდენტიფიცირებასთან ერთად ნოტარიუსი ასევე აღნიშნავს გარიგების შინაარსს. და შესაბამისად გარიგების შინაარსზე ხდება პასუხისმგებელი. დასაგებია ხო განსხვავება? დამოწმების სავალდებულო შემთხვევა სამოქალაქო კოდექსი არ აქვს. ერთადერთი გვაქვს სამის დღეშიო ჩვენი ხელშეკრულება, რომელსაც მეરે გავიგეთ, რომელიც სავალდებულო წესით საჭიროებს სანოტარო ფორმას. სხვა დანარჩენ შემთხვევაში, სადაც ვალდებულება არსებობს სანოტარო წესით სანოტარო ფორმის, საუბარია პოლიტიკის დადასტურებაზე მხოლოდ და მხოლოდ ხელმოწერაზე. ეს არ გაიგოთ ისე, რომ ხარეებს უფლება არ აქვს მოთხოვონ უფრო მეტი ნოტარიუს ვიდრე სავალდებულო კოდექსი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ მარტივი წერილობითი ფორმა არსებობს და მხოლოდ ჩემი ხელმოწერის შემთხვევაში ძალავს, მე არ ავაგ უფლება წავიდე ნოტარიუსთან და უთავრო ხა დავიმოწ მე ხელშეკრულება. ჩემი ნება უფლება. უბრალოდ კანონი თქვენ გიგდეთ მინიმალურ სტანდარტს, ანუ ამის ქვევით არ წახვით. როცა გეუბნები, რომ მარტივი წერილობითი ფორმა გაქვს, შენ ზეგირად ვერ დადებ ამ გარიგებას. როცა გეუბნები, რომ სანოტარო წესით უნდა იყოს დადასტურებული მარტივი წერილობითი ფორმით ვერ დადებ ამ გარიგებას. როცა გეუბნები, რომ ნოტარიუსმა უნდა დაამოწმოს, მხოლოდ დადასტურებით მოს ვერ გახო. ანუ ეს არის მინიმალური ზღვარი. ამის ქვევით ვერ მიდიხარ. იმის ზევით, რასაც გააკეთე, მე უკვე შენი უფლებაა. არავინ არ გეტყვის იმას და ვერავინ არ გეტყვის, რომ ეს არ შეიძლება. ის დაშვებული. მინიმალური ქვევით არ არის დაშვებული. ხა ფორმაზე მე კიდევ უფრო ვისაუბრებ, ცოტა მომდენო ლექციებს. ეხა ეს რატო დამჭირდა რომ ამბობს? წარმომადგენლობითი უფლებამოსილების დამადასტურებელ დოკუმენტზე როცა გვაქვს საუბარი, ყოველთვის სავალდებულოა, რომ ერთ ტიპის დოკუმენტი არსებობს წერილობითი ფორმით. იმ შემთხვევაში თუ ლაპარაკი გვაქვს ფიზიკურ პირებზე, ანუ ფიზიკურმა პირმა მისცა სხვას მინდობილობა, ანუ რწმუნებულობა, ავტომატურად ყოველთვის საუბარი გვაქვს სანოტარო წესით დადასტურებულ დოკუმენტზე. ანუ ნოტარიუსმა აუცილებლად უნდა დაადასტუროს, ან უნდა დააღწიოს მინდობილობა რწმუნებულობა. მარტივი წერილობითი ფორმით გაცემულ რწმუნებულებას, ფიზიკური პირისპირ მარტივი წერილობითი ფორმით გაცემულ რწმუნებულებას არ აქვს იურიდიული ძალა და იურიდიული მნიშვნელობის მქონე შედეგები არ მოყვება. ანუ მე უბრალოდ დავჯექი ხარ რაღაცა დავმიშტე, მე ხელი მოვაწერე, მოგეციდეს დოკუმენტი ხელში და გიხარით, და აი ქეთანო ცენტრი ჩემი წარმოადგენელი ხარ, თქვენ ჩემი წარმოადგენელი ამიტომ ვერ გახდებ. იმიტომ რომ სავალდებულოა ეს, როგორც სანოტარო წესითაცია. მეორე, ოღონ დადასტურება. დადასტურებაა ვალდებულება კიდევ ერთხელ ხაზს. ხელმოწერის დამბილობის დადასტურება. თუ იურიდიული პირი გაცემს ასეთი ტიპის დოკუმენტს, იურიდიული პირისთვის სანოტარო წესი სავალდებულოა. იურიდიული პირის მიერ გაცემული წარმომადგენლობის უფლებამოსილების დამადასტურებელი დოკუმენტის ნამდვილობისთვის საკმარისია მარტივი წერილობითი ფორმა. ანუ კომპანიის დირექტორმა უნდა მოაწეროს ხელი. ბეჭედიც კი არ არის სავალდებულო. ერთ პრობლემა კიდე, რომელიც ხშირად შეგხვდება. კომპანია ვარ და ბეჭედი ხომ უნდა ეტყას. ბეჭდის გარეშე არ მივიღებ. არ ხომ რაღაც ესეთ შემთხვევაში.
ბეჭები ზოგადად როგორც რეკვიზიტი, სავალდებულო რეკვიზიტი არ წარმოადგენს ლოკალიზმს. ანუ მეტამეთა შესახებ პანოს მიხედვით შეიძლება სულ არ ყოფილიყო. არ მინდა აბსარგებულოს ხეში. მოჩა და გატა. ბატონო? აი ეს კომპანიებს შორის, იურიდიულ პირებს შორის თუ იქნება, ხო ესა? იურიდიულ პირებს შორის არა, იურიდიულ პირის მიერ დაწერილი თუ არა. აი იმის დაწერილი, ვინც გეუბნება რომ იყავი ჩემი წარმომადგენელი, მაგვიზე მაგ ლაპარაკი. მეორე შეიძლება ფიზიკურიც იყოს, იურიდიულიც იყოს, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ეს არ განისაზღვრება იმის მიხედვით, ვის ვაძლევ მეწონებულებას. ეს განისაზღვრება იმის მიხედვით, ვინ აძლევს. ანუ იურიდიულ პირმა თუმცა ხელმოწერილი ბეჭდარწული იგივე ძალა, ხო? აბსოლუტურად. აბსოლუტურად იგივე ძალა აქვს. უბრალოდ პრაქტიკაში ამირებულია ბეჭედი კიდე თუ არა უნდა ერთხას, სხვა არაფერი. თორე კიდე ერთხელ მიმეორებ, რომ ბეჭედი სავალდებულო რეკვიზიტს არ წარმოადგენს. და ეს ყველაფერი განისაზღვრება ის 75-ს შეიძლება გადახედოთ ცოტა წინგაუსროთ და ჩახედოთ მე გადავალთ ინფორმებზე და შეიძლება გადახედოთ 128 მუხლს მეორე ნაწილს სამოქალაქო კოდექსის. და ნახავთ რომ ამ შემთხვევაში საუბარი გაქვთ ხელმოწერაზე. დარიგების ხელმოწერაზე და სხვა არაფერს. ამიტომ გამიშვა გავიგე? აბა ფიზიკურ პირო გაძლევს წონებულებას ახდებაო ფორმა როგორი უნდა? მარტივი წელებით ფორმა. ფიზიკური ბოდი იურიდიული ოთხი. ანუ ფიზიკური პირო როდესაც გაძლევს აუცილებელია სამტარო ფორმა იყოს დაცული და დადასტურებული იყოს ხელმოწერის ნამდვილობა. აი ეს გასწორდება დადასტურება და გამოწმება. დადასტურება აუცილებელია. ანუ დადასტურება არის ანუ დადასტურება არის როდესაც ხელმოწერას ამოწმებს ნოტარიუს. ადასტურებს ნოტარიუსი მართლა ის პირები მოაწერეს ხელი და გამოწმება როცა შინაარსად შეიქმნება. ანუ შინაარსად პასუხისმგებელია ნოტარიუს შინაარსად. ანუ გამოწმება როცა შინაარსობრივად ამოწმებს და დადასტურება როცა როცა პირის იდენტიფიკაცია ხდება, ანუ ვინც მოაწერა ხელი მართლა ის იმერია. კი ბატონო, როცა ამბობს რომ ამგვილა დედასწუცავა რა არ მოაწერა ხელი, ხო? აი, აბა იურიდიულ პირს რა ხდებაო? იურიდიული პირის დროს, ანუ იურიდიული პირის დროს ამ საკანზე მარტივის ახალშეკრულებით. რას ნიშნავს მარტივი წერილობით? მარტივი ნიშნავს იმას, რომ ნოტარიულად დამსმოკრი არის. მარტივი წერილობით და თუ წერილობით ფორმას დასვათ, როგორი ფორმა არსებობს კიდეო, აბა შენ მითხარი? რა ფიშავს ხო ამ წერილობაზე? იბატო. ზეპირ ფორმაზე ძალიან მარტივად გეტყვით ორი სიტყვით. ამას მე უნდა ვისაუბროთ საკიდად როცა პრობლემას არ დავფასდა ამაში. ზეპირ ფორმა რას ნიშნავს? აუცილებელი არაა ეხა ზეპირად დავდგეთ ერთმანეთთან და ფილოსოფიურის ტექსტი ჩამოვაყალიბოთ და შინაარსი განსაზღვროთ. უბრალოდ წერილობით არ გადმოვეცით, მაგრამ ამ ჩვენი მოხმედებით დავადასტურეთ ახლობა სიტყვაზე ავდეთ შეველი მაღაზიაში რაღაცა ვიცით. ეს არავინ არ მაძლევს უკვე ნასტიდოს ხელშეკრულებას, ხო? მაგრამ უკვე თვითონ ფაქტი იმისი, რომ მე ფული გადავიხადე და ვიღაცამ რაღაცა გადმოცა, ძეგლის საქმე უკვე ნიშნავს, რომ ხელშეკრულებას დავეთა. პასპორტი ავეთ საზოგადოებრივ. ხო, ნაკელია იმ თავით რომ ფული უნდა გადავიხადო იმისთვის, რომ მაგა გადავიყვანოს. ანუ მოქმედებით დავადასტურე ის, რომ მე თანახმა ვარ ამ შემთხვევაში ხელშეკრულების დადებას. შევთანხმდით მე და თქვენ იმაზე დავუშვათ წარმოებელი კომპანია ხარ რაღაც სულ აი მომაძვით დავუშვათ 1000 ლარს მერხს. არ დაგვიწერია არაფერი ამასთან დაკავშირებით, გადაგიხადეთ ფული მომაწოდეთ 1000 ლარი მერხი. რომ ითვლება რომ ხელშეკრულება დაძებულია ჩვენ შორს. ანუ მომენტში შეიძლება დაიდოს ვალის შესახებ ხელშეკრულება მეთოდ მე და მეორე პიროვნებას. ვალის შესახებ სესს სწორ მოსკო. დასაშვებში ვინ იქნება მოწმობჭირდება როგორ არის? დასაშვებია რომ დაიდოს ესეთი ხელშეკრულება ზეპირი ფორმით, თუმცა კანონში მიწერია პირდაპირ სესხის ხელშეკრულებაში. მოხდი არ მახსოვს საფრთხე 624 უნდა იყოს თუ სწორად მახსოვს რა შეიძლება გადახედოთ კოდექსი თუ რა. მიწერია პირდაპირ ესეთი რაღაცა რომ სესხის ხელშეკრულების დამდგმობა არ შეიძლება დაგვიდეს მხოლოდ მოწმეთა ჩვენებით. ანუ ის შენ დადე თუ გინდა ზეპირად თუ გინდა წერილობით, მაგრამ შენ მოწმეები ერთადის ეკლასოს ესეს შეკრულა დაგებული. აქედან გამომდინარე მართალია პირდაპირ ამიგიჩიტებს კანონი რომ წერილობით უნდა დადო, მაგრამ უბრალოდ სხვა კიცებულება არ არსებობს ის ფიზიკურად და შეიძლება მისი დადგენა რომ ესეს შეკრულების ფაქტს ნამდვილად ხონდა ადგილი მხარეებს შორის. ამიტომ მოდი ფაქტობრივად თავადებულია ესე ვთქვა. დე იურე არ. აი ისევ ერთ ამიგიჩიტებს რა მომენტებს. ისევ დაამკვიდრო შეიძლება ხელშეკრულება არ კონდეს, მაგრამ ფული გადმოგიდეს.
და კონდეს საგადახდო დავალება. შეიძლება არ დაგიდო დაგაწერიო ხელზე რომ ჩემგან ფული მიიღე ნამდვილად და მიიღე როგორც ესხი და დამიბრუნებ ამ თანხას, ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი დაგინდება და დასრულდება, მაგრამ არაფერი წერილობით დოკუმენტი თუ არა ამ ფიხა მოგეცი ფული და მერე ვამბობ რომ ალგები ხა და აგი 40 წელს ხომა რომელიც იყვის რომ მართლა მოგეცი ეს ფული ამით ეს ის რა შეკურებს ამდობა ვერ დაგინდება. Ai fost la scuze, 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 მუნებულებას რაც შეეხება, არსებობს ასევე სტანდარტული და პირობითად დავარქვათ ორი სპეციალური მიმდინარეობა. განსხვავება ახლა რაში მდგომარეობს და რატო განისაზღვრება ეს? როდესაც ლაბარანტს დავხვდით მიმდინარეობაზე, გენერალურ კიბოთ, გენერალურ მიმდინარეობაზე როდესაც გვაქვს საუბარი. ეს აღნიშნავს. გვაქვს სპეციალური უფლებამოსილებები, რომლებიც პირდაპირ თუ არ არის მითითებული წარმომადგენლობითი უფლებამოსილების დავადასტურებელ დოკუმენტში ითვლება, რომ არ გაგაჩნდა. ანუ კანონი სადაც ითქმის, რომ პირდაპირ ეს უნდა იყოს მითითებული, თუ პირდაპირ სიტყვასიტყვით არ იწერია, ამის უფლება არ არის. ეს მინდობილობის შემთხვევაში რა არის? მინდობილობა ნიშნავს ქონების მართვის უფლების გადაცემას. Ანუ აი მივდივარ სადღაც საზღვარგარეთ და გეუბნებით რომ აი ჩემს ას მიხედე, მოდი გააქირავე, გაყიდე რაც მითხა ისინი, აი ჩემ მინდობილობა რა პრობლემა არ გქონდეს, ახლა მეწავე. ეს შეიძლება ამაში ფული გადავხდოთ, შეიძლება უბრალოდ კლიენტობით მეგობარის კარტა ყოლანდოთ ეს უფრო აუსი. ანუ ჩინატრებში მანქანებს ეგრე აყიდნენ გენერალური მინდობილობები. ხო, დაუფეშნათ მამია, იდიდნენ, მაგრამ ხო. ხო, ეგრე, ანუ დღემდე ანუ მაგაც საქმეში შეიძლება ეს მანქანები, ხო, ვისაც გენერალური მინდობილობები. Odi ai pierdut pierderile lui, tu ești sapul ceva și ridică banul, rachte va ieși amar. Rachte va ieși amar, odi apsat, vă rog, dar unde nu mai care ceva ce lucru, dar spuneți că să-i iubim. Am dau șat. Sapul trebuie supleva, rog, ce se știe. Și eu am sami componenti. Cloba, sarge, cloba, ta cant, argua. Gim și eu ceva și tu, cant, argua, rachte, ca spuneți ceva. სხვას რო აძლევს საკუთრების უფლებით. ის კი არა რომ გათხოვე, მოგაქირავე, იჯარით მოგეცი, მოქიდე, გაჩუქე, გაგიცვალე, ანუ გადმოგეცი საკუთრების უფლება. განკარგოს უფლებამოსილებაზე გვაქვს საუბარი. იმ შემთხვევაში თუ მინდობილობა ითვალისწინებს განკარგოს უფლებამოსილებას დაუშვა, ხო? ამ ტიპის მინდობილობა არის გენერალური მინდობილობის კატეგორიაში. ანუ როცა გაქვს სხვისთვის საკუთრების უფლების გადაცემის შესაძლებლობა. Ogon, akats es qualaferi uqe regulirdeba tsalqi sanataro mokhedebis gakhortselebis shesakhis tsesebis mikhedi. Magram tavari ra ari? Pirdapir sitpasitqit unda etseros. Aqs daqidvis ukhleba. Aqs chupebis ukhleba. Aqs davshvat memqidreobis miqebis ukhleba. Es tsalqi kategoriyalobis kide romets generalur mindobilobis shemadgelobashia da ase shemo. თუ დავუშვათ, იწერიათ რომ გაქვთ დაპირის უფლება და არ გიწერიათ დაჩუქების უფლება. ამ შემთხვევაში დაჩუქების უფლება არ გექნება. იქნება მარტო გაპირის უფლება. მივდით ხო ანუ რეგულირების პრინციპი როგორ არის. ეხლა აქ იდეა რაში მდგომარეობს ამის. როგორც ესაც საუბარი გაქვთ იმაზე რომ აი ავტომანქანები იყიდებოდა გენერალური მინდობილობა. ცოტა ისეთ თემა, რატო პირიან გენერალური მინდობილობა? მოდი ესე. ну зогадат ану идея имаш договорос да азри имаш договорос амиси ро მე ბატონო არ მიმყოფები ან არ მაქვს სურვილი ან არ მაქვს დრო და საშუალება იმისი რომ დავდგი ხა და გინდა თუ არა მევიარო რაღაცის გასაღებად ვიღაცა ის მივეც მინდობილობა და უთხარი აგერ ხა შეიძლება ყო არ შე საკუთრებაში არ სული მართო იდი ხა პირველი ნახე აგერ შე მინდობილობა რომელსაც უთხრა რომ დაყიდო ეს მანქანა დადო ნასყიდო მის ხელშეკრულება წაი და გაკეთე ეს არის რა უნდა იყოს და წესით როგორც უნდა იყოს, მაგრამ ჩვენთან სვანაირად დაწრიალდა ეს ყველა. სვანაირად დაწრიალდა რა? ჩვენ გვაქვს საგადასახადო კოდექსი, რომელიც გეუბნება რომ ორ წელზე ნაკლები ვადის თუ გაქვს რაიმე ნივთი საკუთრებაში და ამ ორი წლის განმავლობაში გასვლის,
Ce am făcut așa și pe greu, să așa o să rog, adăsa. Poți procenti? Sau, dați voi. Orice zase, meti va din tugac, dar mere din aripe. Ce s-a mai zis, adăsa, uite, ați ce am urmat la mancana? Da, apira rog, ai rida, mancana asta dacă au și rede, te-ai stuia în ea, iubat. Ce am urmat la viața mancana, dar ești și capit. Am, dar rog, adăsa, ai hadus și soții procenti. Magram, tu da apixirea, s-a cum trebuie să trebuie să gădați semnul pacti. Anu, scuiți să fel se tu da pur da banca la o dieză. Asta ce în toa și ha unda tu avut, dar este 100% unda gada ai hăzut. Tu ar gada ai hăzut și eleva, dar ar trebui să gada să hăzut, dar și eleva sunt probleme. Amitor am uit bune să ha genialul. Odio, ai meșe, generalul din dubilul vas vopțe, am mancanas. Om șeri, cad vogeți, mi-e păi la ucleba, robeți, mi-e merogoți, mi-e sacut trest, o, cine s-a hăzut, iar apiță. Magram, și îți dea Gabido, și îți dea Gahirao, și îți dea Gerece, Aciuco, așa și așa, așa, rați gândi, da, ischei. Amiti, s-a cum trebuie suflet, îți gada ceva, arat de ba, că ne-am gândit, ne-am tabe, la sare, când de ba, repa, stau de unul, ce si? Magram? Magram, ar s-a cum trebuie suflet, ar gata. Dar ce s-a va misa de? Ce s-a va misa? Cam asta așa este problemă. Vindovilor, scau, că la șeile va ne disfier dros. Visi gândesc, gândesc. Dar nu știu eu cum e scos. Da, am văzut că ce mi-e, ce am să văd de aia, s-a făcut. Ei, zădamul i-a găsit, a văzut, nu-i tot budi? Ha, a văzut, nu-i tot tu era pe spune, am un pisea, dar eu unde va. Eu îți spune, tu era un pisea, dar eu unde va. Dar și eu îi fac pânta? Anu, am și-o fost și eu sunt mancă în ceva, eu nu vii sahelză, fără mi doar rog. Cam fi doar vii sahelză, ceva este. Ce-i ca să-și mă duci cari mebi, anu romeli țari mama ce mi sahelză, dar ce-i mancă, nu-și romeli scapi, da, e uria ta să-ți lamde. Ai este, da? Ai, vorbe, principii ca să gebi, acum nu rafte, vreau că era un lucru. Standardul e de standardul e de la Insta, dar n-am cap nici cum să specialul e arăgat. Anu ce au lebriu, Marte, dau și oa fi, Gachi, Rave, Mihede, Mouare, tu ragața ta s-a regustrebeli, iar amire ministrile, magrav, ce n-a arăgat, tu mi-i suflu, vreau, besa le pis, ca da se spuneva, s-a construit suflu. Ideu e, tiac, rața, rața, suna mi-a acțiut, urat, doi, vara, vau și rupi. Ძალიან ხშირად არის ხოლმე ესეთი ტექსტი ინდოგილობაში. არავინ არ შეიძლება ეჭქვეშ და აყენოს ინდოგილური საკუთრის უფლებები იმის გამო, რომ აქ ისინი ამომწურავად არ არის ჩამოთვლილი. მას აქვს მაინც ყველაფრის უფლება იმის მიუხედავად, ეს არ წერია თუ არ წერია, შეუძლია გააკეთოს აბსოლუტურად ყველაფერი და ასე შემდეგ. მიუხედავად ესეთი ტექსტისა, სპეციალური უფლებამოსილება მაინც არ იკვლება გადაცემულად, თუ პირდაპირ არაორაზრონ აგდაც ხალსახად არ არის მითითებული მინდობილობაში. ეს დავიმახსოვროთ ძალიან კარგი. ხშირია ხოლმე ამაზე შეცდომა. აი ყველაფერი დამიწერა და რა გინდათ, აი ყოწერია, რომ შეიძლება ეს არ იყოს აქ ჩამოთვლილი, მაგრამ მე მაინც მაქვს ამის უფლება. ყოწერია, რომ აქ შეუზგუდავად მაქვს ყველაფრის გაკეთების უფლება. აუცილებელი რატოა, რომ მაინც და მაინც ის სიტყვა ეწეროს და უთხრა გაკეთოს. არის აუცილებელი. Toro este tiaris regulireba am tiertobis da amokmedebs. Sheulebrivi upleramosilebs da amadas prebeli dokumentatsia garda im shetkovisa tu specialu prebi pirdapir araorozonda sasakhat arari chamotli kide ertan khasus. Khavidiet es natsili.
Ama bu tarih trao, kalan spor bağlı, general usada çoğulu bir çoğusu. Ibat o rogor formu funda i posta sa. Ai ca i doamnă da cu nevista, o pentru bogandă. Nu e de noi ca să ne vrem, round up ca de șigri să avem unda ce au zero special. Ea ce au rău pe o măsile, unda mi-i uți și tot să zuta dai cu gapi doar la obară. Nu știu, de gata ce facem după așa urmă. Am ghiuat-o. E clar, a ce e ceva, îți mune bule vas. Principii, acaț are absolut practic, eu dai de. Acaț, standard cum se da specialul zero, de să-ți la bară. Ubrau, dar și-am tot așa, îți mune bule, dar omul, ziuritiul, nu știu, alor, scoare documentii. Misi specialul rog, ca nici s-a zrăba upe, ara, am să gândit pe mine, ca upe la gafi, s-a gândit pe la gadație, ar gadație, dar se șerbe. Anu, ara materialul s-a mai trebuit în urmă, ara mi s-a procesul în urmă. Anu, ce mă, s-a mă, s-a procesul o desi, rog, și cuva, că se fie o scos, dar nu-i cam rătă nu. Ara, pirda, pirda, piti, treba. Imi spui, rog, bis, s-a s-a martloșit, ara mă, când o văză, ia ca bară, s-a s-a martloșit, an arbitrași. Anu, ისე ორგანოში რომელსაც დავა უნდა გადაწყვიტოს და გამოიტანოს გადაწყვეტება და გიწრა ხოლმე დაგეკისრა არ დაგეკისრა და ასე შემდეგ. იგიწერია პირდაპირ რომ თუ პირდაპირ არ არის მითითებული წარმომადგენლობითი უფლებების დაადასტურება დოკუმენტში შემდეგ ჩამონათვალე იწვება რომ ეს უფლებები პირს არ აქვს. ანუ ეს რა არის? ეს შეიძლება გამოინიშნოს უბრალოდ თვითონ ეს 99 უფლის აბრაცხოლეს გეცანაც ასე. ეს არის Sarcele s-a abțura, s-a samartu și civilii anului națistului. Ez gătlau, sarcele s-a gnis gazrda da șeții reba, ez gătlau, samartle vreui s-a putului șețula, gada cuvetele vis gasa ci vreba, mori gevit da vis da vtau reba, sarcele s-a nu anu vetahme vime ore, fare s-o kis tora din hoșine, da arama și ta da da și vreui prezenția. Arbitrajistis s-a gnis gada cema, ez ube marto s-a procesuare, anu, ერთადერთი გამონაკლისი შეიძლება. მე როდესაც თქვენ გაძლევთ უნებულებას დავშვათ იგივე მინდობილოა მოგეცი პირობითა, რომელიც უკვე გავიარეთ, რომ ჩემი საფთან დაკავშირებით გაქვთ იურიდიული მოქმედებების შესრულების უნება. და დავშვათ თქვენ დაგჭირდათ, რომ ეს სახლი უნდა გამოიყენოთ იპოთეკაში, ბანკში ჩადებას რო ეძახთ. თუ ბანკი იყენებს თავის გადაწყვეტის საშუალებას არბიტრაჟს, ანუ თუ არ გადაიხადე ფული სასამართლოში კი არ გიდის გიჩივის არბიტრაჟში. ასეთ შემთხვევაში იმისთვის რომ ეს ხელშეკრულება თქვენ ნამდვილად ჩაითვალოს, თქვენ ინდობილობაში უცილოდ უნდა გიწეროთ არბიტრაჟთვის საქმის გადაცემა. თუ ეს უფლებამოსილება არ აქვთ, თვითონ ხელშეკრულება ნამდვილად იქნება, მაგრამ არბიტრაჟთვის გადაცემა არ იქნება ნამდვილად. და წავა ავტომატურად სასამართლოში. ბატონო? სასამართლოს მითითება აუცილებელი არ არის? როგორ? სასამართლოს მითითება აუცილებელი არ არის? ვერ ვიცი, რა ის ანუ არბიტრაჟი თუ არის მითითებული, არბიტრაჟში ვერ წავა. სასამართლო არა, იმიტომ რომ სასამართლო არბიტრაჟი რატო აუცილებელი და სავალდებულო? იმიტომ რომ თუ შენ არბიტრაჟში მიდიხარ, დავის გადასაწყვეტად, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ სასამართლოში წასვლაზე ამბობ უარს, რაც არის შენი კონსტიტუციური უფლება. შესაბამისად, ამ უფლებაზე უარი თქვის შესაძლებლობა გაქვს? Tu endobi უფრო იმას რომ არბიტრაჟმა გადაიწყვეტოს დავა და არა სასამართლო, შეიძლება და შენი გადასაწყვეტია, მაგრამ მოდი მე თუ შენ განდე ჩემი ქონება და ეხა შენ უნდა ენდო არბიტრაჟ ჩემრაცვლად და უარი უნდა თქვა სასამართლოს, მაშინ მე ამისთვის შენ უნდა მოგცე შესაბამისი უფლება. ეს ემსახურება ერთადერთ რაღაცას. მე როგორც მესაკუთრეს ბოლომდე სულ ყოფილა და ძალიან კარგად უნდა ხოდეს გააზრებული ჩემი მოქმედების შედეგი რას ვაკეთებ. Anu, ce e gendobi, raze gendobi. Mac, și am un atuali, dar unda vițo de. Mindaro, pe la perie, scondese suflevi, mindaro, la vița, arată națiile condes, tu, raga, o apet, condese. Amitom, aris, iseti tipi suflevi, special urat, cam o copili, problema ce e zleba, pe la se ufro serios, la da, zara, o spesa cu trei mișe, tu, și tu, spesa, în perie, arată, se diseria, o citeba, an, ragața, mă dișe, stovas, da, ușor, cum, da, te zoare, am zis, ანუ ამ დაფკარგავს საკუთრების უფლებას, ან უარს ვიტყვი ჩემ უფლებაზე სასამართლოსთვის მიმართვის დაუვიწევს სადღაც მაგარ დავა არბიტრაჟში დაუშვას და ასე შემდეგ. ეხა, ქირავნობის უფლება შეიძლება მოქცეთ და აქაც ზიანი ვნახო. ხო?
სიტყვაზე არ მოგეცითანერ მიდობილობი თუ შეიძლება დააქირაო ჩვენს საკუთრებაში არსებული ფათი და ავთქვათ შეგეძლოთ თვეში გააქირავებიათ 1000 დოლარი და გააქირავეთ 300 დოლარი. ასე შემთხვევაში ბუნებრივია ბევრ ზარალდები, მაგრამ ამ შემთხვევაში ზარალის ხარისხზე გვაქვს ჩვენ ლაბარაკი. და ისო საერთოდ კარგავ ბინას და საერთოდ რაღაცად ახაც კარგავ, რომელიც მე მე შემიძლია თქვენ მოთხოვოთ რა ამინას და დავალებს ხელშეკრულების საფუძველზე, საკუთრების მიდომის ხელშეკრულების საფუძველზე. ამიტომ ეს წარმომადგენლობითი უფლებამოსილების დამადასტურებელი დოკუმენტების მახასიათებელი ნიშნები თქვით გასაგებია, ხო? რამე კითხვა გვაქვს აქედან? უნებულებიდან და მინდობილობიდან რამე შეკითხვა გვაქვს თუ არა? არა გვაქვს შეკითხვა. ეს შეიძლება. არ ფიქრობ. მე მეკითხეთ აბა. Vă rog, nu vă rog, nu vă rog. Ce tot spune bună mea, dar mi-a dobit o gare, știi, anul ăsta. Dau leba, dar s-a cutrebuit și nu s-a și bună mea. Dau leba, dar მომისმინეთ, ახო დაამარტივეთ რა. ეხლა სიროებში, სიროებში როა შევიდეთ. მარტივად გამიჯდეთ ამ ეტაპზე, რაც თქვენთვის გულია საყვარისი იქნება. ინდობაზე როცა გვაქვს ლაპარაკი, ლაპარაკი გვაქვს ქონების მართვაზე. ქონება რა არის? ჩემს საკუთრებაში არსებული აქტივები და ასევე პასივები. ანუ კარგი თუ მინდა, იქ ცურის მიყვება. ანუ თუ მაგოთ ქონის უფლება და მაგ ასევე ვალი, ამ შემთხვევაში ჩემ ქონებაში შედის როგორც ჩემ ქონის უფლება, ასევე ჩემ ვალეურობა. ანუ როცა ლაპარაკობთ მინდობილობაზე, ლაპარაკობთ ჩემი ქონების მართვაზე. ანუ მთელი ქონების, ან ქონების რაღაცა კონკრეტული ნაწილის. როცა ლაპარაკი გაქვთ დავალების ხელშეკრულებაზე, ანუ წმუნებულებაზე. ამ შემთხვევაში საუბარი გაქვთ ან სასამართლოში წარმომადგენლობით უფლებამოსილების განხორციელებაზე, ან მესამე პირებთან ურთიერთობაზე რაღაცა კონკრეტული საკითხის გადაწყვეტის მიზნით. ზოგადად ისევა კი არა, რომ შენ ხარ ის მართე ჩემი ქონება რაღაცა ეს ჩემი აქტივი და აქედან რაღაცა გააკეთე ან არ გააკეთო, მიიღე შემოსავალი ან არ მიიღო. საუბარია კონკრეტული სამართლებრივი ურთიერთობის გადაწყვეტაზე და საკითხზე. წარმოიშვა რაღაცა კონკრეტული საკითხი გაზრდა კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში. გასაგებია? და კიდევ ერთი ბოლო საკითხი, რომელიც ზრუნებულებას ეხება და მე დაგასვენებ. ერთი კიდევ არის სპეციალური უფლებამოსილება, რომელიც გამორჩა ისას. ეს არის მესამე პირისთვის გადანდობა. ანუ რაც გულისხმობ, იმან რომ კიდევ რაღაცას მიიღებ. მე თქვენ მოგეცით ზრუნებულება და თქვენ როდის გეკითხებათ შესაძლებლობა, რომ თქვენის მხრივ ვიღაცას კიდევ მისცეთ ჩემი სახელის მოქმედების უფლება. ლუკა და ერთი მინდა კიდევ. ანა. აი ვურე, მე ლუკას ვეცი წუნებულები. ლუკას ან დროაღარ ყოფნის, ან ჭირდება დამხმარე, ან უნდა რომ ის ნაცვლად ვიღაცამ კიდევ წარმოადგინოს რა ასე შემდეგ და გადაწყვიტა რომ ანას მიცეს ეს უფლებამოსილება, რომ ჩემი კონკრეტული საკითხი უკვე მე გვანდე ლუკას, მაგრამ ლუკა ანას მიანდოს. იმისთვის რომ ლუკას ეს უფლებამოსილება ჰქონდეს, აუცილებელია აქაც რომ მესამ პირებზე გადანდომის უფლება წონებულებაში სპეციალურად იყოს გათვალისწინებული. თუ ესე არ არის გათვალისწინებული გადანდომის უფლება, მას არ გააჩნია. გარდა კანონით დადგენილი რამონაკლისი შემთხვევისა. ანუ თუ ფიზიკურად ისთვის შეუძლებელია იმ მომენტში შესრულება, ხედავს რომ მე ზარალდები ამით რომ ვერ ასრულებს და თან არა აქვს საშუალება მე რომ დამიკავშირდეს და ეს გამაგებული. ასე შემთხვევაში ანუ იძულებული თუ ხარ მარტივად ვთქვათ ობიექტური გარემოებიდან გამომდინარე. ასე შემთხვევაში მას შეუძლია დავთვათ არას გადაანდოს ეს უფლებამოსილება, მაგრამ პირველივე შესაძლებლობით არა მე უნდა გასწრობოს ამის შესახებ. და თუ ესეთ გარემოებას აქვს ადგი ან მე თუ მივანიჭებ ამ მესამე პირისთვის გადანდობის უფლებას და მესამე პირისთვის გადანდობის გამო დავზარალდი, ანუ არა ვერ გააკეთებ სად ისე ყველაფერი როგორც უნდა გაეკეთებინა. ასეთ შემთხვევაში ლუკა პასუხს აგებს მხოლოდ იმ ბრალისთვის, რომელიც მას მიუძღვის მესამე პირის შერჩევაში და სხვა არაფრისთვის, თუ ეს დასაშვებული იყო ჩემი მხრიდან.
Anu, daușa, ca să mărți și dau am fonda, da, an are situație biologică, dar ori așa înțe adică, dar mă adică nu-i și interes. Dau i-a este anul genera, ca să mărți azi, dau i-a să mărți și ca au proces. An, nivet și am asta, dau aleva rog, cei din era asta, daușa, combaini, nu știu ce, dau am ușa, va găsi, mi-i zis neapărat, da, avem o șesă, am mis în osavali, Aman dava la Anas companii și zina, lumea, să ai tot fel de tehnică și situație, au uitat, da, bine, am mai listat tot tractorul, iar bine, la asta cam ce vrei companii și situație, lumea, am usat de galia, ce pisa, nu uit, fost dava de lipsa, n-a face. Asta ce tot așa, tu, nu cam arga, e tu alistina, da, ușa, Anas și sa zile lumea, bine, să gada, am doma să-mi sa pis pe pedul. Dar ce e zlu, am zis, ca tu alistine, am zis, pisa, am zis, pasul. Magram, tu e ca, da, ușa, iar ce e Ana, rog, Omestat s-a întâmplat calificuri, juriști, reputația, omestat s-a întâmplat și de procese, ca să șemne, ca să șemne, dar ca ușa ta uiți asta, procese, s-a dat ce-mi interesează, ca mă ia garanta, a se ce întâmplă și Lucas Braleului mă pende, dar vor să se tia ca harce. A cât dacă am din are, pasul să fie pe Luca, ce înseamnă și veni, că va avea. Asta e greu de ea. Hai, dai să-i întâmplă. Hai să-i întâmplă. Hai să-i întâmplă. Oh.